გამარჯობა, ეს ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქორძე. გამარჯობა და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღევანდელ გადაცემაში სამი მთავარი თემა გვექნება: ბოშათა თემის უფლებრივი მდგომარეობა საქართველოში, როგორ იცვლებოდა მათი ყოფა უკანასკნელი წლების განმავლობაში, ქობულეთის მეხუთე საჯარო სკოლის დირექტორი მოგვიყვება. ამასთან ჩვენ ქობულეთში ბოშათა ბენდი მიქსი გავიცანით და ვიდეოდან მათაც გაგაცნობთ. გადაცემაში ვისაუბრებთ ასევე ყოფილი პატიმრების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვაზე, რატომაა მნიშვნელოვანი ყოფილი პატიმრების რესოციალიზაციის ხელშეწყობა, რა პოლიტიკას ატარებს ჩვენი ქვეყანა ამ მიმართულებით და რამდენად წარმატებულია ის. ჩვენი სტუდიის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. დღევანდელ გადაცემაში ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ტაკიძე შემოგვიერთდება და ჩვენი მაყურებელი კიდევ ერთ თემას იხილავს, რომელიც UNICEF-ისა და ჩვენი ერთობლივი პროექტის ფარგლებშია მომზადებული. ასე რომ დარჩით ჩვენთან, რეაქტიურეთ Facebook-სა და მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები საინტერესო ჰეშტეგებით. ვართ 40 წუთის განმავლობაში ეთერში. შეიძლება 45 წუთის განმავლობაშიც ვიყოთ, მაშასე დავიწყოთ. სწორედ UNICEF-ისა და ჩვენი ერთობლივი პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ ახლა ამ პროექტის ფარგლებში. არაერთხელ ვისაუბრია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე, მათ ყოველდღიურობასა და გამოწვევებზე. ამჯერად ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ტაკიძე დაინტერესდა რა რეალობაში უწევს ცხოვრებას რდასრულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. რა ხდება სრულწოვანების შემდეგ? მარიამ ტაკიძეს უნდა მოუხმოთ ახლა სტუდიაში და უფრო მეც ამ თემის შესახებ გვეტყვის მარიამ. მარიამ, გთხოვთ. მოგესალმებით. მადლობა, რომ ამ პროექტის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო სიუჟეტი მოგვიმზადე. პრინციპში ჩვენ ძირითადი მესიჯი გავაცანით უკვე მაყურებელს, რაზე არის დღევანდელი შენი ვიდეო მასალა, თუმცა უფრო მეტ დეტალს ველით შენგან, ვინ არის შენი ვიდეო სიუჟეტის გმირები და რა თემებს ეხებიან ისინი დღეს. როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს მიმოვიხილავთ კიდევ ერთხელ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების რეალობას ჩვენს ქვეყანაში, ოღონდ ამჯერად ნაკლებად ვისაუბრებთ, უფრო სწორედ არ ვისაუბრებთ ბავშვების რეალობაზე, ვისაუბრებთ უკვე მოზრდილი ადამიანების რეალობის შესახებ, ანუ რა ხდება მას შემდეგ, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ხდება 18 წლის. როგორც ჩვენს რესპონდენტებთან საუბრის დროს გამოიკვეთა, რეალობა იცვლება განსაკუთრებით იმ მიმართულებით, რომ ნაკლებად არის სახელმწიფო პროგრამები 18 წლის ზემოთ შშმო პირებისთვის. თუ კი ჩვენ წინა გადაცემებში ვსაუბრობდით ბავშვების რეალობის შესახებ, აღვნიშნეთ არაერთხელ, რომ არსებობს სხვადასხვა სახელმწიფო ჯანდაცვის თუ საგანმანათლებლო პროგრამა კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის. ეს იქნება ადრეული ინტერვენციის პროგრამა, სხვადასხვა სარეაბილიტაციო პროგრამა, თუ იგივე განათლების სფეროს თუ მიყვებით ინკლუზიური განათლების პროგრამა. თუმცა სრულწოვანების შემდეგ უკვე ყველაფერი იცვლება ალბათ, ხო? იცვლება იმ მხრივ, რომ სახელმწიფო პროგრამები არის ნაკლებად. რა თქმა უნდა, შეუძლიათ პირებს ინკლუზიური განათლების მხრივ, ვთქვათ, სწავლა განათლება გააგრძელონ პროფესიულ სასწავლებლებში თუ სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში, თუმცა ეს არ არის, ასე ვთქვათ, რეალობა ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. არიან ადამიანები, არიან ზრდასრულები, რომელთაც არ აქვთ შესაძლებლობა ვერ მიიღეს სკოლაში შესაბამის განათლება და არ აქვთ, ნაკლებად აქვთ შესაძლებლობა, რომ სწავლა გააგრძელონ პროფესიულ სასწავლებლებში თუ სხვა უმაღლეს სასწავლებლებში. სობა ალბათ ნაკლებად მომზადებული არის შრომით ბაზარზე გამოსასვლა და აქ რა პრობლემებს ხვდებით ცირთად, იმიტომ რომ ზოგადად უმუშევრობის პრობლემა ქვეყანაში, მით უმეტეს ალბათ ეს პრობლემა იქნება მათთვის სპეციალური საჭიროებები აქვს, ხო? განსაკუთრებული არაფერი არ არის ამ ქვეყანაში და მით უმეტეს ამ პრობლემების წინაშე დადგება. კი, ნამდვილად, როდესაც არ არის შესაძლებელი, რომ მიიღო შესაბამისი განათლება, გააგრძელო შესაბამისად განათლების მიღება სხვა პროფესიულ თუ უმაღლეს სასწავლებელში, პრობლემა არის ბუნებრივია დასაქმების მიმართულებითაც და ეს არის ძალიან მწვავე, ასე ვთქვათ, მწვავე პრობლემა ყველასთვის და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც. ბოდი მარიამ, ვიდეო ნახოთ, სადაც შენი რესპონდენტები უფრო დეტალურად საუბრობენ. პირველი ვიდეო შეგვიძლია ვნახოთ ახლა. ასოციაცია ანიკა 21 წელზე მეტია არსებობს, 1997 წელს დავაფუძნეთ შეზღუდული შეზღუდვის მქონე ბავშვების მშობლებმა. მერწმუნეთ, მაშინ ბავშვები იყვნენ და ჩვენი შვილები ახლა უკვე ზრდასრულები არიან.
ამ ხნის განმავლობაში მუდმივად გვიწევს დღესაც შეზღუდული შეძლების მქონე ადამიანების უფლებების და სერვისების ადვოკატირებაზე მოდი ვთქვათ რომ ბრძოლა 18 პლუს ასაკის შეზღუდული შეძლების მქონე ადამიანებს აი ამ შემთხვევაში ბევრად უფრო რთული მდგომარეობა გვაქვს და ეს გამოიხატება იმაში რომ თუ არ ჩავთვლით დამხმარე საშუალებების პროგრამას, სახელმწიფო პროგრამას, არის ერთადერთი დღის ცენტრის სერვისი და ისიც ძალიან დეფიციტური. მხოლოდ იმ ადამიანებმა შეძლეს სასკოლო დონის განათლების მიღება, ვისი ოჯახებიც ძლიერები იყვნენ და ოჯახებიც ცდილობდნენ, რომ ან სკოლაში, ან სახლში მოეწვიათ პედაგოგები და ესწავლებინათ თავიანთი შვილებისთვის. თქვათ იმ ადამიანების, ვისაც სასკოლო განათლებაც არ აქვთ მიღებული, ძალიან ჭირს მათვის შესაბამისი კომპეტენციების დაუფლება უკვე ამ ასაკში და კომპეტენციების შესაბამისი დასაქმება, ხოლო ახალგაზრდები, რომლებმაც დაასრულეს თუნდაც 9 კლასის განათლება მიიღეს, ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვთ ახლა პროფესიულ განათლების სისტემაში ჩაერთნენ. ჩვენი საზოგადოება ბიზნესი ჯერ კიდევ შეზღუდული შეძლების მქონე ადამიანის დასაქმებას უყურებს როგორც ქველმოქმედებას და ამაზე ძალიან დიდი შრომა და მუშაობა გვიწევს, რომ მნიშვნელოვანია ადამიანი დასაქმდეს არა იმიტომ, რომ შეზღუდული შეძლების მქონე სტატუსი აქვს, არამედ იმიტომ, რომ შესაბამისი ვაკანსიის, პოზიციის, კომპეტენციები გააჩნია. არის ოჯახები, სადაც ხა ძალიან რთული სათქმელია, მაგრამ პირდაპირ ოჯახში ეუბნებია, რომ შენ არაფერი შეგილია, შენგან არაფერი გამობა, დაეტიე სახლში და იყავი, სად მიდიხარ და ასე შემდეგ. ან არის მეორე ტიპის ოჯახები, რომლებიც ეუბნებია, რომ შენ საუკეთესო ხარ, შენ ყველაფერი შეგიძლია, თუმცა ეს რა თქმა უნდა არის იმაზე მეტი წახალისება, ვიდრე რეალურად არის. და რა თქმა უნდა, არსებობს მესამე ტიპის ოჯახი, რომელიც რეალურად აფასებს მდგომარეობას და ეს სამწუხაროდ ძალიან ცოტაა პროცენტულად. გამომდინარე აქედან, ოჯახიდან დაწყებული ეს სიტუაცია გადადის საზოგადოებაზეც და როგორც გითხარით, ეხლა მე და ჩემი შვილი რამდენჯერ ქუჩაში რომ მივდივართ, მოუხედავს ადამიანს და შესაცოდავო, შესაწყალო, ან ზედმეტად ვაიმე რა საყვარელი ხარ, ანუ არა ადეკვატური დამოკიდებულებებია, რა თქმა უნდა, მაგალითად ტაძარში ხურდა ჩაუყრიათ ხელში ჩემი შვილისთვის და არა მარტო ჩემი შვილისთვის და ასე შემდეგ. თქვენ ხედავთ, როგორ ყველაფერი ძვირდება და სერვისის დაფინანსება რჩება უცვლელი წლების მანძილზე. გასულ წელს, ანუ 2019 წლის იანვრიდან ძალიან ცირედით მოიმატა, თუმცა ეს იმდენად მცირეა, რომ არანაირ რეალურ შედეგს არ იძლევა. და მინდა ვთქვა, რომ თუ რაღაც არ შეიცვალა სახელმწიფოს მხრიდან სერვისების ადეკვატური მხარდაჭერის შესახებ, რაც არსებობს დიდი შანსია, რომ ესენიც დაიხუროს. ჩვენ მაგალითად მუდმივად თვიდან თვემდე მის ძიებაში ვართ, თუ სადვიშოოდ დამატებითი სახსრები დღის ცენტრის შესანარჩუნებლად. განვითარებაზე არ არის საუბარი. არც ერთი სახელმწიფო პროგრამა არ არის თავისი სტანდარტის შესაბამისად განფასებული. ანუ სახელმწიფომ თქვათ შეიმუშავა დღის ცენტრის სტანდარტი, მაგრამ არ განაფასა ის. და თქვა, რომ მე ამდენი ფული მაქვს ეხა დარჩენილი ბიუჯეტიდან და ამას დავაფინანსებ ამითი. დამრჩა ეს ფული მაქვს, მეტი არ მაქვს. Всё, სტანდარტი რაღერს არ აინტერესებს. Ну, რა ხარისხზე არის აქ საუბარი? და მოდის მონიტორინგი სამინისტროდან და ეხა რაღაც ელექტრონული რეგისტრაცია, სადაც სურათებით ჩანს ბენეფიციარის და შეხედავს სურათს და ითვლის მხოლოდ რაოდენობრივად, რამდენი ბენეფიციარი არის იმ დღეს ცენტრში, იმიტომ რომ ანაზღაურება დამოკიდებულია ბენეფიციარის დასწრებაზე. შევეცადეთ და პერსონალური ასისტენტის სერვისი შემოვიტანეთ საქართველოში, რომელიც გვინდა რომ გახდეს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, სახელმწიფო პროგრამა და საქართველოს მასშტაბით განივრცოს და პილოტირების სახით ბოლნისის მუნიციპალიტეტში დავიწყეთ. დამთავრდა გრანტი, უნდა გააგრძელოს წესით მუნიციპალიტეტმა და დღემდე არ გვაქვს პასუხი, რას აპირებს. არადა ეს არის ის სერვისი, რომელიც პირდაპირ შეზღუდული შეძლების მქონე ადამიანების დამოუკიდებლობის ხელშეწყობი უმნიშვნელოვანესი სერვისია და ყველა განვითარებულ ქვეყანაში ეს სერვისი არის პრიორიტეტი. მოზარდებთან და ახალგაზრდებთან გამოწვევებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია რეპროდუქციული განათლება.
რატომღაც ყველა აღვიქვამთ ჩვენ შვილებს მიუხედავად მათი ასაკისა ბავშვებად და არ ვაანალიზებთ რომ ისინი რომ იზრდებიან იზრდება მათი ფიზიკური მდგომარეობა და შესაბამისად მათი ემოციური მდგომარეობაც იცვლება და უჩნდებათ სხვადასხვა ურთიერთობების სურვილები და ჩვენ ამას მშობლები ბლოკავთ და არ უშვებთ რომ ეს შეიძლება მოხდეს. ისევე ამითი მე ვიტყოდი რომ თგუნავთ და ვარღოთ ჩვენი შვილების უფლებებს და რაღაც უნდა შეიცვალოს. ძალიან ცუდ დღეში არიან მშობლები, ვართ, მოდი ვთქვათ. ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანის ასისტენტი თუ მომბლელი არის ოჯახის წევრი. ძირითადად არიან დედები, იშვიათ შემთხვევაში ერთვებიან მამები აქტიურად. პირადი მე ყველა მშობელს ამ შემთხვევაში დაკარგული აქვს. თუ მუშაობს იმ ფასად, რომ მთელი ყურადღება მაინც შვილზე აქვს და მთელ თავის ხელფასის ნახევარს მის მომბლისთვის ხარჯავს, რომ ადამიანი აიყვანოს, ვისაც ენდობარო, მოუაროს, ანუ მომბლელის პროგრამა სხვა თემაა და პერსონალური ასისტენტის სხვა თემა. და სამწუხაროდ აი პერსონალური ასისტენტის ინიცირება დავიწყეთ, თუმცა აუცილებელია მომბლელის სერვისიც დაინერგოს, რომ ის ადამიანები, რომლებიც ვერ გამოდიან სახლიდან, ვისთვისაც დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობისთვის ასისტირება აზრს მოკლებულია, მათთვის მომბლელის პროგრამა აუცილებელია. დაუბრუნდით ეთერში. ჩვენ ნახეთ ირინე ინასარიძის კომენტარი, რომელიც არის ასოციაცია ანიკას ხელმძღვანელი. ნამდვილად, ქალბატონი ირინა საუბრობდა ზუსტად იმ მიმართულებების შესახებ, რაც განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს, შეიძლება ითქვას, და კიდევ ერთი თემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის სწორედ რეპროდუქციული ჯანმრთელობა და სექსუალური ცხოვრება. როდესაც საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ, ეს თემა გარკვეულწილად ტაბუირებულია და შეიძლება ითქვას, რომ სტიგმა და სტერეოტიპები არსებობს საზოგადოებაში ამ მიმართულებით, რომ თითქოს არ შეუძლიათ მათ ჰქონდეთ ისეთივე, ვთქვათ, რეპროდუქციული უფლებები თუ სქესობრივი ცხოვრება, როგორც სხვა საზოგადოების სხვა წევრებს შეიძლება ითქვას. და სწორედ ამ თემაზეც გაამახვილა ქალბატონმა ირინამ ყურადღება და სხვა კიდევ სხვა მიმართულებებთან ერთად ასევე დასაქმება და დამოუკიდებელი ცხოვრება ურება ახსენა და სწორედ ამ მიმართულებით ხელშეწყობისთვის ეს იყო მთავარი იდეა, რის გამოც სოციალური საწარმო ბაბალე დაარსდა 4 წლის წინ. ჩვენ შემდეგი ვიდეოც სწორედ ამ სოციალური საწარმოს შესახებ არის. ჩვენ შეგვიძლია ვიდეო ნახოთ და ამ თემის შესახებ გავაგრძელოთ საუბარი შემდეგ კიდევ ერთხელ. ნახოთ ვიდეო და ბაბალე არსებობს უკვე 4 წელიწადზე მეტია, ოქტომბერში დაბადების დღეც გვექნება. ეს არის სოციალური საწარმო. მაგრამ ჩვენთვის ეს სოციალურ საწარმოზე მეტია, ეს არის ჩვენი ოჯახი, ჩვენი სახლი. საქართველოში ძალიან რთულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა, განსაკუთრებით კი ინტელექტუალური შეზღუდულების მქონე პირთა დასაქმება. და ბაბალე ზრუნავს სწორედ ამაზე. ეს არის ადგილი, სადაც როგორც სახლში ისე გრძნობს ყველა თავს. საკუთარი შვილისთვის როგორც ისურვებდი, ისეთი გარემო შევქმენით. განსაკუთრებით კი ლია ტაბატაძეს მიუძღვის ამაში წვლილი. ეს მათი იდეა იყო, ლიას და თამუნა მარკიშვილის იდეა იყო თავის დროზე, რომ გაეკეთებინათ. თავიდან ეს როგორც პროექტი არსებობდა. შემდეგ კი უკვე საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციამ დააფუძნა სოციალური საწარმო ბაბალე. როგორც ყველა ადამიანს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირსაც ჭირდება დამოუკიდებელ ცხოვრებაზე ზრუნვა დაბადებიდანვე. მშობელს განსაკუთრებული როლი აკისრია ამაში, რომ განავითაროს ის უნარები, აღმოაჩინოს ის ინტერესი, რაც ბავშვში არის. შემდეგ უკვე, როცა იზრდება ბავშვი, იწყება უკვე ამ ინტერესების დაზუსტება.
უნარებზე მუშაობა, განვითარება, რომ რა არის მისი ინტერესის სფერო, იმიტომ რომ ყველა მშობლის ოცნება არის, რომ მის შვილს ჰქონდეს დამოუკიდებელი ცხოვრება, ღირსეული ცხოვრება და თავისი ადგილი ამ საზოგადოებაში. და ბაბალე არის ინსტრუმენტი ამისთვის, სანამ სრულფასოვან სამუშაო პროცესში ჩაებმევა ადამიანი, მანამდე ჭირდება მას მენტორი, რომელსაც ერთი მხრივ პედაგოგიური გამოცდილებაც აქვს და უნარიც აქვს, რომ აუხსნას, განუმარტოს, რომ მეტად ყურადღება ექცევა იმას, რა გამოსდის ადამიანს, ვიდრე იმას, რა მხრივ არის ის შეზღუდული. ყველა პოულობს თავისი ინტერესის სფეროს. ბაბალეში არ არის ის, რომ მაინდამაინც მხატვრობის ნიჭი უნდა გქონდეს. ყველანაირ რუტინული საქმისგანაც შედგება აქაური სამუშაო. და ახლა ჩვენი შვილები დაგვყავს აქ და ისინი ყოველთვის პოულობენ თავის ადგილს და თავის დასაქმების ზონას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრნაირი რაღაცისგან შედგება აქაური სამუშაო. ყავს იდეების გენერატორი გიგოში უკაშვილი, რომელიც სხვადასხვა იდეებს რო იწყვის, ჩვენ გონია, რომ ეს წარმოუდგენელია და ჯერ ძალიან ადრეა, მაგრამ უცებ აღმოჩნდება, რომ საკმაოდ დროული არის და ბაბალე არის საშუალება იმისი, რომ მისი იდეებიც განხორციელდეს. არიან დიზაინერები და მხატვრები, რომლებიც ასრულებენ ისეთ სამუშაოს, რასაც აი რაღაცას გაიფიქრებ ადამიანი, ან იფიქრებ, რომ როგორი კარგი იქნებოდა, რომ ეს ესე იყოს და იმაზე უკეთეს დაგახვედრებენ, ვიდრე წარმოგედგინა. აქ ყველანაირი დასაქმების საშუალება არის, დაწყებული დიასახლისობიდან, დამთავრებული თვითონ უშუალოდ ამ სუვენირების შექმნითა და მისი რეალიზებით. ყოველწლიურად ჭრელი წინდების კამპანია თუ გაგიგიათ, ბაბალე რომ არა, ჩვენ ამას ვერ მოვახერხებდით. ბაბალე არის ერთგვარი სახლიც ამ ჩვენი ასოციაციისთვის, არის ადგილი, სადაც წინა პროფესიული სწავლება მიმდინარეობს, არის მეორე მხრივ ოფისიც, ჩვენი შვილების გასართობი ადგილიც, შემდგომ დასაქმების ადგილიც, ყველაფერია ჩვენთვის ბაბალე, ჩვენი შვილებისთვისაც, ჩვენთვისაც, თანამშრომლებისთვისაც და მომსვლელებისთვისაც. ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს ბაბალეს, ნაკისრი და ვალდებულება და ასე ვთქვათ, თვითონ პატარა გოგოა, თვითონ მე ესე წარმომიდგენია სულ ბაბალე, რომ პატარა გოგოა, მაგრამ ზრდასრულებზე ისე ზრუნავს, როგორც საკუთარი მშობელი. ყველაფერში მხარში გვიდგას და რაღაც როგორც სულიერს და როგორც არ შემიძლია განვიხილო ბაბალე როგორც რაღაცა ორგანიზაცია ან შპს ან რაღაცა ესეთი, არის რაღაცა ცოცხალი არსება არის, რომელიც აქეძრუნავს ჩვენზე და ჩვენ შვილებს. დავბრუნდით ეთერში და ვიხილეთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ვიდეო შემდეგ თემაზე რო გადავიდეთ, მარიამ. ჩვენ სანამ შემდეგ ვიდეოზე გადავალთ, რადგან შემდეგ ვიდეო არის ერთგვარი შეჯამება ყველა ამ თემის, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის ფაქტი, რომ ეს წინა ორი ვიდეო და წინა ორი რესპონდენტის სივრცეები, სადაც ეს რესპონდენტები ჩავწერეთ, არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ რა შეუძლიათ მშობლებს, მშობლების გაერთიანებას, ასე ვთქვათ, მშობლების ძალისხმევას და ბრძოლას იმისთვის, რომ მათი შვილებისთვისაც იყოს ადგილი, მათი შვილებისთვისაც შეიქმნას საზოგადოებაში ადგილი და მათმა შვილებმაც იგრძნონ საზოგადოების სრულფასოვან წევრებად თავი. ეს არის ორი მაგალითი. ერთად მშობლები და აი ამ რეალობაში მცხოვრები ადამიანები თავად ქნიან იმ პირობებს, რომ დასაქმნენ, ისწავლონ, იმუშაონ და ასე შემდეგ. და მარი, ეს გამომდინარე იქიდან, რომ ნაკლებია, შეიძლება ითქვას, სახელმწიფო პროგრამები და სახელმწიფო პოლიტიკა როგორი არის, რას რაკეთდება მე. შესაბამისად, სახელმწიფო არ უნდა დაივიწყოს, ასე ვთქვათ, ეს ვალდებულებები, რომელიც აქვს ნაკისრი სხვადასხვა კონვენციით თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ, საერთაშორისო შეთანხმებებით და უნდა მე უფრო მეტი ყურადღება უნდა
უნდა დაუთმოს და პრიორიტეტად დააყენოს ეს საკითხი, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების თითოეული წევრისთვის, არამხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის, პირებისთვის და მათი მშობლებისთვის, ოჯახის წევრებისთვის, არამედ საზოგადოების თითოეული წევრისთვის. შეიძლება ითქვას და ჩვენ შემდეგი რესპონდენტიც კობა ნადირაძე, რომელიც არის აქტივისტი, სწორედ ამ მიმართულებით ამახვილებს ყურადღებას, რომ სახელმწიფომ ნამდვილად უნდა აიღოს ის ვალდებულება, რაც აქვს და გაიაზროს პასუხისმგებლობა, რომელიც საზოგადოების თითოეული წევრის წინაშე აქვს. Салам Кобанадирадзის სინქროს ნახავ, ჩვენ მარიამს დიდი მადლობა უნდა უთხრათ ამ ვიდეოების მომზადებისთვის, დაგემშვიდობებით შენ მარიამ და ნახოთ ვიდეო, შემდეგ კი უკვე სხვა ჰეშტეგით უნდა დავბრუნდეთ სტუდიაში. მადლობა მარიამ. 2014 წლიდან საქართველოს სახელმწიფო შეუერთდა ამ საერთაშორისო ხელშეკრულება, რასაც ეძახით შეზღუდულ შემოქმედ პირთა უფლებების კონვენციას. იმისაც რომ შენ შეცვალო სახელმწიფოს დამოკიდებულება იმ მიმართულებით, რა მიმართულებასაც გვავალებს კონვენცია, აუცილებელი არის რომ შექმნა ეს ეროვნული მექანიზმი, განხორციელების ეროვნული მექანიზმი, შექმნა სამოქმედო გეგმები, სადაც ძალიან ეფექტურად იქნებიან ჩართული თავად შეზღუდული შემოქმედი პირები, ესაც არის კონვენციის მოთხოვნა და აქაც გვაქვს სერიოზული გამოწვევა იმის რომ შუმ პირთა სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფები არ არიან ჩართული როგორც დაგეგმის პროცესში, ანუ იმ საქმიანობისა და იმ ღონისძიებებში, რასაც პროგრამების სახით თუ კანონმდებლობის, სხვადასხვა კანონმდებლობის სახით სახელმწიფო ახორციელებს, ასევე უშუალოდ განხორციელების პროცესში, ანუ შეიძლება ხო შიშუმ პირთა ჯგუფები რაღაც თვითონ ქმნიდნენ ასეთ სერვისებს, ხო, ან მშობელთა ორგანიზაციები მაგალითად სერვისებს, სხვადასხვა სერვისების მიწოდებას თავაზობენ, ხო, სხვადასხვა შიუმპირთა ჯგუფებს. ან მაგალითად დახმარების საშუალებების წარმოებაში არიან შიუმპირები ჩართული. ანუ ეს არის უშუალოდ განხორციელების პროცესში და მესამე ფორმა მონაწილეობისა ეს გახლავთ შეფასებისა და მონიტორინგის პროცესში. ანუ რაღაცა ჯგუფი, არაერთი და იგივე ჯგუფები, რა თქმა უნდა, ამას განსხვავებული ჯგუფები უნაკეთებდნენ, რომ ინტერესთა კონფლიქტი არ იყოს, გამორიცხული იყოს მაგათ შორის. უნდა იყოს ჯგუფი, რომელიც ახდენს უკვე აი განხორციელებული სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ეკონომიკის შეფასებას და მონიტორინგს. კონვენციის მიღებამდე საქართველოში მოქმედებდა სივრცითი მოწყობის რეგლამენტი. სინამდვილეში აი ეს რეგლამენტი იყო copy-paste-ით მოტანილი საბჭოთა სამშენებლო ნორმები, ასე ვთქვა. აი ნახეთ როგორი რაღაცა იყო თავის დროზე საბჭოთა კავშირის დროს, ხო, და გვიან პერიოდშიც. იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს ჰქონდა ეს სამეცნიერო მიდგომა, ძირითადად ეს სივრცითი მოწყობის ნორმები აღებული იყო რაზე, ესე იგი აი იქ სადაც შიშემო პირები იყვნენ, ცხოვრობდნენ კომპაქტურად, ადრე ხო როგორი იგეგმებოდა, ხო, პოლიტიკა, რომ აი შიშემო პირებისთვის იყო მაგალითად ინკლუზიური სკოლები კი არისო, იყო სპეციალური სკოლები, ხო, შიშემო პირებისთვის და აი სპეციალური სკოლა როგორ უნდა ყოფილიყო, გარეთუში და ინფრასტრუქტურა მოწყობილი, იმას ითვალისწინებს, ხო? ან მაგალითად სამუშაო ადგილი როგორ უნდა ყოფილიყო, აი მაგალითად უსინათლოებისთვის იყო, გახსოვთ, თქვენ შეიძლება არ გახსოვთ, მაგრამ იყო ესეთი ის, რომ ბაგური პრინციპით ხდებოდა დასაქმება, იყო ეგეთ წოდებული ცეხები უსინათლოებისათვის, სადაც ჩამთველებს უშვებდნენ, ცელოქმებს უშვებდნენ რაღაცა და ის სამუშაო გარემო როგორ უნდა ყოფილიყო მოწყობილი, ან სამედიცინო დაწესებულება, სადაც ხდებოდა შიშემო პირების რეაბილიტაცია ამ ჯანდაცვის სერვისებზე მისასტომობა, ხო? აი ესენი იყო ძირითადად აღებული და არა მთლიანად თქვათ რო ავიღოთ ტურისტული ობიექტები, ბანკები, თქვენ ვერ ნახავთ ამ რეგულაციებში მსგავს დაწესებულებების აღწერილობას, რომ როგორ უნდა იყოს ის უზრუნველყოფილი მისასტომობა აი ობიექტებს. მისასტომობას აქ ძალიან ფართე დადება, ეს არ მოიცავს მხოლოდ ფიზიკურ გარემოს. ჩვენ საუბარი უნდა გქონდეს ახლა მისასტომობის ეროვნულ სტანდარტებზე, რომელიც მოიცავდა აბსოლუტურად ყველა საჯარო თუ კერძო შენობების შიდა თუ გარე ინფრასტრუქტურის მისასტომობას. ისე რომ ის მისასტომი იყოს არამხოლოდ შიშემო პირისთვის, არამედ დანარჩენი ადამიანებისთვის თანაბრად. ხანდაზმული ადამიანი იქნება ეს თუ ყველაზე ფეუძმე ქალი, რომელსაც მობილობა აქვს იმავდროულად შეზღუდული, ან სხვა, ხო?
ორ ძირითად პრინციპს უნდა ეყრდნობოდეს, ეს გახლავთ კომფორტი, უნდა იყოს უზრუნველყოფილი და უსაფრთხოება. მაქსიმალური კომფორტი და უსაფრთხოება. პლუს ის, რომ არ იყოს ვიზუალური სეგრეგაცია. აი მაგალითად ხშირად ეს დრამეს გაიგონებთ, რომ აი პანდუსი არ არის და თითქოს ეს რაღაც შეფასების კრიტერიუმად გამოდის, იმისათვის რომ ეს რა ძირში არის არასწორი, იმიტომ რომ შენობას რომელსაც პანდუსი გაუკეთეს, თუნდაც ეს პანდუსი იყოს რაღაცა მისაღების სტანდარტებით შედგენილი, ეს ნიშნავს, რომ ამ შენობის აგების დროს, ექსპლუატაციაში გასვლების დროს არ იყო გათვალისწინებული მისაღების სტანდარტები და საჭირო გახდა ადაპტაცია. ადაპტაცია არ არის კარგი. კარგი არის მისაღება, როცა თავიდანვე არის დაგებული. პანდუსი იწევს, თუნდაც კარგი ხარისხიანი პანდუსი იწევს ვიზუალურ სეგრეგაციას. ამიტომ აუცილებელია, როცა ახალი შენობები როცა ხორციელდება, არის ისეთნაირად იყოს მოწყობილი, რომ არანაირი პანდუსი მას არ ჭირდებოდეს. მე სიმართლე გითხრათ, აი და მაინც დიდი ეფექტს ვერ ხედავ რაში, იცით, აი სოციალურ პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, მაგრამ როცა ჩვენ ლაპარაკობთ უფლებებზე, როცა ჩვენ ლაპარაკობთ კონვენციაზე, აქ უნდა იყოს ცალსახად სახელმწიფოს პასუხისგებლობა და არავითარი ვინმეს კეთილებაზე, და ვიღაცის სოციალურ პასუხისგებლობაზე, ანუ არ უნდა იყოს დამოკიდებული შიშიმური პირი მიიღებს მაგალითად ისარგებლოს თუ არა განათლების უფლებებს, ისარგებლოს თუ არა დასაქმები და ასე შემდეგ. კი ბატონო, ეს შეიძლება მე რაღაცა ჩაერთოს, მაგრამ ამაზე აქცენტის გაკეთება, რომ აი თუ ბიზნეს სექტორმა მოიწადინა და რაღაცა გამოა, ან არ გამოა, ეს იქნება ძალიან არასერიოზული მიდგომა შეზღუდულ შემოქმედ პირთა უფლებების მიმართ. მაყურებელს შევახსენოთ, რომ ეს ვიდეოები მარიამ ტაკიძემ მოგვიმზადა ჰეშტეგისა და UNICEF-ის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. ახლა კი უნდა გადავიდეთ ახალ ჰეშტეგზე. გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, პატიმრების რესოციალიზაცია, რა პრობლემების წინაშე დგანან ყოფილი პატიმრები საპატიმრო დაწესებულებიდან გამოსვლის შემდგომ და რამდენად შესაძლებელია ამ ვითარებამ მათ განმეორებით დანაშაულის ჩადენისკენ უბიძგოს, როგორ უნდა მოახერხოთ მათი რეინტეგრირება საზოგადოებაში და რა როლი აქვს სახელმწიფოს, მედიას, არასამთავრობოებსა და მოქალაქეებს. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ორი სტუმარი უნდა წარმოგიდგინოთ, ხვალ სოციალურ კაფე თავისუფალ სივრცეში ყოფილი პატიმრის ხელნაკეთი ნამუშევრის გამოფენა გაყიდვა იმართება პროექტი დემოკრატიის ინსტიტუტისა და სიდას თანამშრომლობითა და ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. დღეს ჩვენი სტუმრები სწორედ ამ პროექტის განხორციელებლები ნინო ხაჩიძე და ზურა გოგიბერძე არიან, რომელიც ბენეფიციარია, როგორც უკვე გითხარით, ამ პროექტის. გთხოვთ, შემოგვიერთდით და დავიწყოთ გადაცემის ეს ძალიან საინტერესო ნაწილი. გასამოვით, მოგლით, ზურას პირველად არ ხვდები, იმიტომ რომ ეს პროექტი როცა დაიწყო დემოკრატიის ინსტიტუტმა, მე მაშინ სიუჟეტი მოამზადე შენზე და დიდი მადლობა, რომ ახლა უკვე სტუდიაში გამოინაცვლე და დიდი მადლობა, რომ რაღაც ისე განვითარდა შენი ამბავი, რომ მიხვედი უკვე გამოფენამდე. მადლობა თქვენ, მოგვიწვიეთ და მადლობა, რა თქმა უნდა, დემოკრატიის ინსტიტუტს და სიდას. გილოცავ ხვალინდელ ივენტს წინას არ გავიმეორებ, რომ ხვალ არის გამოფენა გაყიდვა შენი ხელნაკეთი ნივთების. სანამ კითხავთ ზურას რა გამოიფინება, ნინოს უნდა ვთხოვოთ კიდევ ერთხელ ამ პროექტის შესახებ, რომ კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს, რას გულისხმობდა ეს პროექტი, ვინ არიან მონაწილეები, როგორ მოხდნენ ამ პროექტში ეს მონაწილეები და რაღაც რა იყო მიზანი, ეს რაღაცა თითქმის შემაჯამებელი ეტაპივით გამოდის ეს გამოფენა, იმიტომ რომ მიზანი მიღწეულია, ჩავთვალოთ. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ მოგვეცით აღნიშნულ საკითხზე მსჯელობის შესაძლებლობა. კი, მარი გეთანხმები, პროექტი ძალიან კომპლექსურია და პროექტის სერვისები პასუხობს პროექტის ბენეფიციარების, ყოფილი პატიმრების, პირობითი მშავდებულების, პატიმრების ოჯახის წევრების საჭიროებებს, იმ გამოწვევებს, რომელსაც მაი ეს ჯგუფი ყოველდღიურად აწყდება, ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაში. პროექტი დაიწყო 2017 წელს და უკვე მესამე წელი არის, რაც ძალიან აქტიურად მუშაობთ დასავლეთ საქართველოს 4 რეგიონში, მუშაობთ გურიაში, სამეგრელო ზემოსვანეთში, იმერეთში და ჩვენთან აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში. დასკვნით ეტაპს უახლოვდებით ნამდვილად, თუმცა ჯერ არ სრულდება პროექტი. ეს პროექტი დასრულდება 2019 წლის ნოემბრის თვეში და აღნიშნულ პერიოდში ჩვენ ჯერ კიდევ აგრძელებთ სერვისების მიწოდებას ჩვენი ბენეფიციარებისთვის აქტიურად, როგორც გითხარით, არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ ასევე სხვა რეგიონებში. სამ ზურას დაუბრუნდებით, მინდა კიდევ ერთი თხოვნა გისვათ.
ზოგან როცა ამ თემის წარმოდგენა ჰქონდა, აღნიშნეთ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანების ხელახალი ინტეგრაცია საზოგადოებაში იმისთვის, რომ მოხდეს არა მარტო იმისთვის, რომ სახელმწიფო კეთილი უნდა იყოს და რაღაც ადამიანებზე იზრუნოს, რა თქმა უნდა ასეთი უნდა იყოს, მაგრამ ამავდროულად უსაფრთხოების გამო, რომ ადამიანები როდესაც იქიდან გამოდის, არ ჩაიდინოს ხელახალი დანაშაული. აი ამისთვის თქვენ ახსენეთ სერვისები, კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ, არასამთავრობოებს რა სერვისები გაქვთ და სახელმწიფო რის იმედი შეიძლება ჰქონდეს ადამიანს სახელმწიფოს, იმიტომ რომ ხშირად მაგალითად რაც მახსენდება არის ტატუების მოშორების პროგრამაზე ძალიან ქილიკობდა Facebook სივრცე ერთი პერიოდი, ან რო მიმოვიხილოთ ეს სერვისები. კი ბატონო, ტატუების სერვისი, მოშორების სერვისი, მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელია ვიღაცისთვის საქილიკო, მაგრამ ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის და რატო არსებობს ზოგადად ეს სერვისი? ეს არის პრევენციის ცენტრის სერვისი, რომელიც აუთსორსზე გააქვს და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ, არიან მიმწოდებლები ამ სერვისის ბენეფიციარებისთვის. რატო არის მნიშვნელოვანი, ანუ სტატუს მოშორების პროგრამა? იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შესაძლებელია სისტემაში საპატიმროში ბენეფიციარმა გაიკეთოს სტატუ და უკვე გარეთ გამოსვლის დროს სამუშაოდ სამუშაოს ეძებს, ხო? სტატუ შეიძლება ისეთ ადგილზე იყოს, რომ ხელი შეუშალოს მას და მიზეზი გახდეს მისი სამსახურში არაყვანის. ხო, მაგრამ შესაძლებელია არ იყოს ისეთი დატვირთვის სტატუ, თუმცა მაინც უარი უთხრას და ჩვენ ქონია სხვადასხვა მსგავსი გამოცდილებები და ჩვენს პარტნიორებსაც ქონია. ეხლა რომ დაუბრუნდეთ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს რა სერვისები გაქვს, მაგალითად ჩვენი სერვისი, ჩვენი პროექტი ძალიან, როგორც აღვნიშნეთ, ძალიან კომპლექსურია და ცდილობს რომ შეავსოს ის საჭიროებები, რაც ჩვენს ბენეფიციარებს გააჩნიათ. ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე მოთხოვნადი სერვისი ეს არის საარსებო წყაროების შექმნის სერვისი, ან თვითდასაქმების კომპონენტი, რაც გულისხმობს ბიზნეს იდეების დაფინანსებას, მხარდაჭერას ჩვენის მხრიდან. ბენეფიციარს შეუძლია რომ მოამზადოს ბიზნეს გეგმა, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის მხარდაჭერით, და თუ ბიზნეს იდეა არის რეალისტური და მას აქვს განვითარების შესაძლებლობა, აუცილებლად ჩვენ მას მხარს უჭერთ, ან ურიცხავთ საგრანტო თანხას, ან ყიდულობთ სამუშაო იარაღებს. მაგალითად, აი ზუსტად ესეთი სერვისი მიიღო ზურამ ჩვენგან და ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია სიდასგან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სერვისი არის სწავლებისა და გადამზადების სერვისი. ეს აძლევს ბენეფიციარებს ახალი პროფესიის შესწავლის შესაძლებლობას. შეიძლება ადრე ქონდა რაღაც პროფესია, თუმცა გათავისუფლების შემდეგ ამ პროფესიას ვეღარ იყენებს და მათ აქვთ იმის შანსი, რომ თავიდან შეისწავლონ თუნდაც ბაზარზე არსებული პოპულარული მოთხოვნადი პროფესია და უკვე ანუ ამ პროფესიით დასაქმდეს შრომის ბაზარზე და შემოსავლები გაიჩინოს. მოდი ზურას ვკითხოთ. ზურა, ეს პროექტი რო დაიწყო, ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად ვიყავით ჩართული და არაერთხელ იყო ნინო ჩვენი გადაცემის სტუმარი. თვალსადევნები ძალიან გაჭირდა გართულდა კომუნიკაციაზე წასვლა ბენეფიციართან, ყოფილი ჯარდებულებთან და რაღაცა უნდობლობის მომენტი იყო, ალბათ არ უნდა გამოჩენა და ასე შემდეგ. აი ბევრი პრობლემა იყო, რის გამოც არ უნდათ ამ პროექტში ჩართვა. შენ რატომ გადაწყვიტე რომ ამ პროექტში მონაწილეობა მიიღო და რა მოქცა პრინციპში ამ პროექტმა? უკვე იცოდი რატომ ერთვებოდი, რა გინდოდა, რისი მიღება გინდოდა, რაღაც იმედიანად იყავი განწყობილი თუ რატომ, აი რას ეძებდი ამ პროექტში გითხარ? რა თქმა უნდა, მიზანი ოქეა რომ გამოვედი, ოქე ერთი იყო ის, რომ ოქეა ჩემი რაღაცა ცხოვრება რაღაც ხომ შეკვნა ადამიანმა და ჩემეც მიზანი მქონდა იმის, რომ რაღაცა შემეკვნა რა და ამაში დამეხმარა დემოკრატიის ინსტიტუტი აღნიშნეთ ზენონაძე და ასიდან და ამიტომ დავიწყე, რომ ოქეა რაღაცა ჩემი მქონოდა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ნენელა ისე მოხდა და ისე მოხერხდა, რომ მაქვს რაღაც რაღაცეები და უკვე პროფესიაშიც უკვე ნელა წინაც მივიწევთ ჩემს საქმიანობაში და მადლობა ყველაფრისათვის კიდევ ერთხელ სიდას და რა თქმა უნდა დემოკრატიის ინსტიტუტს. ჩვენ როგორც ძალიან ბევრი ჩვენ ხა თქვენ ამუშევრებს ხედავთ ეკრანზე, მაყურებელიც ხედავს ალბათ. ამ ყველაფერზე ფიქრი რომ გინდოდა რაღაც შეგექნა, ჯერ კიდევ დაიწყე მაშინ, როცა არიყავი, არ ქონდა თავისუფლება მონიჭებული. ანუ იქისწავლეთ ან ეს ხელობა, აი რას აკეთებ, რა მასალებით აკეთებ, რითი არის გამორჩეული, იქნებ ამაზეც მოგვიყვა. ხალ რას აპირებს შენ და კონსულტანტი? არა, მე ნანახი მაქვს და მაყურებელსაც ნანახი აქვს, ძალიან საინტერესო რაღაც საკეთებ, ძალიან განსხვავებული ხერხით და როგორ მოხდა, აი როგორ ისწავლე? დიახ, რა თქმა უნდა, ეს დაახლოებით 8-10 წლის წინ ვისწავლე, ოქეა სისტემაში, ასე რომ ვთქვა, ციხეში.
და ჩემთვის რა ქვია ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ კარითაც არ მქონდა ეს ხელოვნება ნახი, არც განაგონიც არ მქონდა და არც მქონდა ნაფიქრი ამოთ რა მასაც გააკეთებდი და ეს არის სისტემაში დამკვიდრებული ხელოვნება, ასე ქვია, იმიტომ რომ მაგას სახელიც კი არ აქვს ამ ხელოვნებას, იმიტომ რომ ძალიან იშვიათი არის და ძალიან ახა თუ ვინმე აკეთებს ამ ხელოვნებას, არის რა თქმა უნდა ყოფილი პატიმარი და თუ ეს კიდე შეასწავლა ყოფილი პატიმარმა, ესეთი პიროვნება თუ იქნება, თორე როგორც ასეთი გარეთ არ იყოს ხელოვნება. მე დავარქმევდი ალბათ ცივ მინანქარს ამ ხელოვნებას რა, ასე, იმიტომ რომ მინანქართან ძალიან ახლოს არის, ეს კეთდება ფერადი სმალტის ქვებით, გიშერი, მარმარილო, ისინი გამოიყენება და რა თქმა უნდა არის ხეში ნაკვეთი. არის რა ქვია ორი სახის ის მაქვს ხა გამოფენაზე წარმოდგენილი ორი სახის ნამუშევრები არის ასე რომ ვთქვა მარტო კვეთა არის ხეზე კაკალებს ასეთ ხეები არის სახეობაში და არის კიდე რა ქვია ხეში ამოკვეთილი სმალტის ფერადი ქვები სინთეზი არის შეცეპილი მაგრამ ყოველთვის ჭირდება ხელსაწყოები ძალ კი ხელსაწყოები აი უკვე შემოვიდა პროექტი ამ ამბავში კი დამეხმარა თუ გაქვს ხა საჭირო რაოდენობის ხელსაწყო რითიც ყოველთვის გაკეთება შეგიძლია და როგორ მოხერხდა იმობილიზება რომ შეგეძინა ეს ხელსაწყოები საჭირო ხელსაწყოები კიდე ყველაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა არის ისეთი, რომ მართლაც საქმეს გამიადვილებს იმ გაგებით, რომ ცოტა მალე დროშის ჩავედიო და მალე გავაკეთო ერთი მაგალითად ერთი სურათის გაკეთება ჭირდება დაახლოებით ერთი თვე და ამისთვის არის ისეთი ხელსაწყოები, რომელიც რა ქვია გამინახევრებს რა სამუშაო პროცესს რა და აქედან გამომდინარე რა ქვია ფიქრობთ თუ გეგმავთ რომ აი თუ გაამართლებს ეს ყველაფერი გამოფენა გაკეთო ჩემ პირველი რაღაცებს კიდე შევიძენ და გავფართოვდებით უფრო და ინდიაშიც გვაქვს რომ აი თუ იქნება ვერ დასაქმებული სურველი რომ დასაქმდეს და ეს ყველაფერი აი თვითონ და შეისწავლოს ეგეც არის კიდე პრობლემა რომ მე შემიძლია რომ ვთქვა დაუდგე გვერდში და ვინმე რა ვთქვა სურველს ვასწავლო რა ეს ყველაფერი წარმატებები ნაგის რო ხარ ინდა გამოფენა კიდეზე და ჯერ არ დაგემშვიდობებით რა თქმა უნდა თქვენთან გადმოვალის როგორც დავბრუნდებით თქვით ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ აი ზურა არის ალბათ გამონაკლის შემთხვევა, როცა ამ ქვეყანაში სამცხოვრო ადამიანები ახერხებენ იმ სისტემიდან რომ გამოვლენ, მე რაღაც საზოგადოებაში ხელახალ რეინტეგრაციას. ამ ხრივ რა მდგომარეობაა ეს ქვეყანაში? ფიქრობ რომ რა ვიცი, სავალალო მდგომარეობა, თქვენ აი ინფორმაციას ფლობთ, რამდენად რეალურია ადამიანისთვის, რომ დაბრუნდება საზოგადოებაში ხელახალ ინტეგრირება? დემოკრატიის ინსტიტუტ ჩვენს ორგანიზაციას ძალიან ესეთი დიდი გამოცდილება აქვს კანონთან კონფლიქტში მყოფ პირებთან მუშაობის დაახლოებით 2005 წლიდან მუშაობთ ჩვენ მსგავს პროგრამებზე და შემიძლია გითხრათ რომ დინამიკას მუდმივად ვაკვირდებით. რა თქმა უნდა პროგრესი გვაქვს სადღაც 5-10 წლის უკან წინ უფრო ესეთი ძიმე მდგომარეობა იყო სამართლებრივების საზოგადოებაში მიღების კუთხით თვალსაზრისით დღეს უკეთესი მდგომარეობაა, მაგრამ საერთო ჯამში რო ვთქვათ, რა თქმა უნდა არ არის სასურველი მდგომარეობა. ზურა მართლა გამონაკლისია. ჩვენ ვიცნობთ ასეულობით ბენეფიციარებს შემიძლია გითხრათ, რომლებსაც ძალიან უჭირთ საზოგადოებაში დაბრუნება და ინტეგრაცია. ხო, რას ნიშნავს საზოგადოებაში ინტეგრაცია და წარმატებული რესოციალიზაცია, როდესაც ადამიანის სისტემიდან გამოდის, მას არ უნდა კონდეს განცდა, რომ უყურებენ როგორც მარგინალს. აი სტიგმებსაც რო შეეხოთ, რა ვიცი, ნაცი ხარ. აი მადმივდიოდი ზუსტად, აი ზუსტად მადმივდიოდი. ხო, იმის შვილია, იმის მეუღლეა და ეს მე მგონია რომ ზურა დღეს გმირი არის, რომ ესე გადაწყვიტა რომ გამოვიდეს და ისაუბროს, იმიტომ რომ მე მგონია რომ არაფერი არ აქვს დასამალი, მაგრამ როგორც წესი ემალებიან ხოლმე კამერებს და არ უნდა ამ თემაზე საუბარი, ზოგადად გაურბიან ამ სტატუსს. ისევ იმიტომ, რომ სწორედაც რო სტიგმა შემოდის აქ და ამის გამო უფრო მეტად მძიმდება მათი მდგომარეობა და ეს ხელს კი არ უწყობს მათ რესოციალიზაციას, არამედ აფერხებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენ წეღან ახსენეთ სახელმწიფო, ხო, სად არის ამ დროს სახელმწიფო და რას თავაზობს სახელმწიფო ნასამართლებ პირებს? პრობაციის ბიუროები მუშაობენ პრობაციონერებთან და პრევენციის ცენტრი მუშაობს ყოფილ მსჯავრდებულებთან. ძალიან კარგი არის ის სერვისები, რაც ამუწყებებს აქვს, მაგრამ უნდა ვთქვათ და მე მგონი დასამალიც არაფერი არ არის, რომ ეს სამწუხარო და არ არის სისტემური მდგრადი სერვისები. შეიძლება ითქვას, რომ ფასადურიც არის ხოლმე ძალიან ხშირ შემთხვევაში. ჩვენ ძალიან ბევრი ნასამართლები ადამიანი ყავს და ძალიან ბევრი მსჯავრდებული ყავს და იმ არსებული მდგომარეობით, რაც დღეს გვაქვს, ხო, იმ სერვისებით ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შევავსებთ და ადეკვატურად ვერ უპასუხებთ იმ საჭიროებებს, რაც ჩვენს ბენეფიციარებს.
ჩაბარებს აქვს. ნინო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და ბოლოსკენ უკვე ზურას უნდა ვკითხო, რომელიც მოახერხა რაღაცნაირად, რომ ესე წარმატები ჩაკეტილი წრის გარღვევა კი სლოგანია, სხვათა შორის ეს პოლიტიკური და არ დაგურავდეს. მოკლედ მოახერხე გადალახვა იმ ბარიერების, რაც ახლავს ხოლმე გამოსვლის შემდეგ პერიოდს. გვითხარი, ხვალ რას ვიხილავთ, იქნება გაყიდვაც ალბათ, რატომ უნდა მოვიდეთ და შეგიძლია რაღაცა ბოლოსკენ სადაროდის მოვიდეთ და ბოლოსკენ შეგიძლია რჩევაც მისცე იმ ადამიანებს, რომლებიც შენსავით გამბედავები ვერ აღმოჩნდნენ, რეალურად რატომ არის მნიშვნელოვანი რომ გაბედო და რაღაც გადალახო ბარიერები. კი, რა თქმა უნდა, ხვალ გვექნება კონსტანტინე გამსახურდიას ნომერ 6-ში, ჩემი პერსონალური გამოფენა გაყიდვა. თავისუფალი სივრცე. დიახ. 5 საათზე იქნება გახსნა. და რა თქმა უნდა, იმ ადამიანებსაც, რა ქვია, ვისაც აი უჭირს აი გადალახოს ეს რაღაც, რა თქმა უნდა, ეს ერთი ადამიანი, რა ქვია, პირში და გონებაში ეს ერთი ადეთ რაღაც არის, რომელთა თუ მიზანი გაქვს რაღაცას მიღწიო და შენ მიმართულება ცხოვრებაში შეცვალოს ხო რაღაც, თქო, რა თქმა უნდა, უნდა გადადგეს ნაბიჯი და მე მგონი არაფერი არ არის მაგაში ცუდი, რომ აი თუნდაც კამერებთან ურთიერთობა და თუნდაც მედია საშუალებებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთანაც ურთიერთობა შენი წარმატებისთვის მიზანი, რომელიც გაქვს დასახული, მე მგონი უნდა განახორციელოს ყველაფერი და უნდა გააკეთო. მეც არის შესაძლებლობა. ყოველთვის. ხვალ არის ზურას ოცნების ახდენის დღე, შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ მარი შენც აღნიშნე ხო, რომ სისტემის შიგნით დაიბადა ეს იდეა და რაღაცა ეს იყო ძალიან უწყვეტი პროცესი, შრომით დატვირთული პროცესი და აი როგორც იქნა ხვალ უკვე ზურა ფართო საზოგადოებას გაუზიარებს იმას თუ რას ქნის და როგორი მონდომებით ქნის და ყველას ვინც არის დაინტერესებული მინდა თხოვო მოსვლა და მინდა თხოვო რომ გაიზიარონ ზურას. ამით ზურას კიდევ ერთ-ერთ ოცნებას ახდენენ, რომ მიყიდოს ყველა ის ხელსაწყო, რომელიც ხმარდება შენ თუ ყოფილად შექმნისთვის. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და ესე ღია დისაუბრო ზურა, განსაკუთრებულ მადლობას გეუბნებით შენ და გილოცავ დაბრუნებას და წარმატებას. ნინო, მადლობა შენ, ჩვენ და დავამშვიდობო ჩვენ სტუმრებს. ხვალ არ დაგავიწყეთ, რომ უნდა მიხვიდეთ გამოფენას და შეიძინოთ ზურას ნამუშევრები. ახლა კი უნდა გადავიდეთ უკვე დღის ბოლო ჰეშტეგზე, არანაკლებ საინტერესო თემაზე. დღეს ბოლო ჰეშტეგი არის ბოშათა თემის უფლებრივი მდგომარეობა. დღეს ჩვენი მაყურებელი სიუჟეტს იხილავს, რომელიც მედამალხაზმა ქობულეთში გადავიდა. ჩვენ ვესაუბრეთ ქობულეთის მეხუთე საჯარო სკოლის დირექტორ ნარგიზ ჯინჭარაძეს, რომელიც ზოგად მდგომარეობაზე საუბრობს. ნარგიზ ჯინჭარაძე 13 წელია სკოლის დირექტორია და მის თვალწინ უამრავი მოვლენა ვითარდებოდა, როგორ იცვლებოდა ბოშების ცხოვრება და ამ დროის განმავლობაში და რა მიღწევები გვაქვს საზოგადოებაში მათი ჩართულობის უზრუნველსაყოფად. სწორედ ნარგიზ ჯინჭარაძე მოგვიყვება, მოდი და მოგვიყვება ნახოთ ვიდეო, რომელშიც ნარგიზ ჯინჭარაძე ამ თემებზე საუბრობს და აქვე დავაანონსოთ, რომ ეს მოყოლაფერი არ არის, რაც ჩვენ ქობულეთში მოგიმზადეთ. ქალბატონი ნარგიზი ზოგადად საუბრობს ბოშების ბოშათა თემის პრობლემებზე, თუმცა ჩვენ მოახერხეთ და გადავიღეთ ბოშების მუსიკალური ჯგუფი მიქსი ძალიან ბევრი მცდელობის შემდეგ მოახერხეთ და დავითანხმეთ ისინი კამერებთან ელაპარაკათ მათ და მომდევნო ვიდეოს უნდა გაჩვენოთ, თუმცა ჯერ ალბათონი ნარგიზის სიუჟეტი ვიხილოთ და ასევე აქვე შევახსენოთ მაყურებელს, რომ ეს ვიდეოები მომზადებული არის ქობულეთში მცხოვრები ბოშების ინტეგრაციის ხელშეწყობა პროექტის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი, საზოგადოებრივი მაუწყებლის საჯარის ტელევიზიასთან ერთად და ასევე ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით. ნახოთ ჯერ ერთი ვიდეო და შემდეგ უკვე მეორე ვიდეოსაც დაგიანასებთ. ჩემი შემხებლობა ბოშებთან დაიწყო 2006 წლიდან, როცა ამ სკოლაში გადმოვედი სამუშაოდ როგორც დირექტორი. არაფერი ვიცოდი მათი ცხოვრების წესის შესახებ, არაფერი ვიცოდი მათი დამოკიდებულების სწავლისადმი, განათლებისადმი, ზოგადად სკოლისადმი. იყო კატეგორია, რომელსაც უნდოდა განათლების მიღება, მაგრამ აი ამ სტერეოტიპების გამო, რომ
არ მშობლები არ თვლიდნენ საჭიროდ რომ სკოლაში ეულოთ და ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტებთან არ უნდათ რომ ქონოდათ კავშირი. ალბათ თავი და თავი არის განათლების მიღება. თვითონ თემისთვის უნდა გავხადოთ განათლება სასურველი და ხელმისაწვდომი. ბოშა ბავშვების უმრავლესობათ არ ქონდათ პირადობები, არც მშობლებს, არც დაბადების მოწმობები. დოკუმენტაცია ზოგადად იყო მოუწესრიგებელი. ახლა თითქმის ყველა ბოშას აქვს პირადობაც და დაბადების მოწმობაც. შრომამ შედეგი ის გამოიღო, რომ დაწყებით საფეხურზე ყავს ძალიან ბევრი სტაბილურად ჩართული, რომელიც აღარ აცდენს სასწავლო პროცესს. პირველ პერიოდში განსაკუთრებით რთული იყო მშობლებთან ურთიერთობა, ქართველ მშობლებთან, რომლებსაც სურვილი არ ჰქონდათ, რომ მისი შვილის გვერდში ყოფილიყო ბოშა მოსწავლე და ყველაზე მეტად ხელი შეგვიწყო თვითონ ბავშვებმა, ქართველმა ბავშვებმა, რომლებიც უფრო ტოლერანტულები აღმოჩნდნენ. გულგრილი, ინდიფერენტული, ზიზღზე დამყარებული დამოკიდებულება არის ეს და მათ აი ამ ბოშებს აქვთ შიში ამის მიმართ, რომ ერთად არიან, ცდილობენ რომ არ მოხვდნენ, არ დაიჩაგრონ. პრობლემა ძალიან ბევრი არის. იწყება იმით, რომ თუ მიიღო რაღაც პროფესია, დაეუფლა რაიმე ხელობას, მე არის პრობლემა დასაქმების. პრობლემა არის სახელმწიფო სერვისების ხელმისაწვდომობა. იგივე ვთქვათ, პირველ კლასში ჩარიცხვის წესი ყველასთვის ხელმისაწვდომია და ბოშასაც შეუძლია ონლაინ დაარეგისტრიროს საკუთარი შვილი, მაგრამ ის რომ ინტერნეტი მისთვის არ არის ხელმისაწვდომი, თუ ხელმისაწვდომი არ იცის მისი გამოყენება. ბახში რო დაარეგისტრიროს, განცხადების წერა არ იცის. ჯანდაცვის პროგრამების გამოყენებაზე არ აქვთ ინფორმაცია. პრობლემა არის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. კი, აქტიურები არიან და მოდიან, ხმასაძლევენ, მაგრამ ვერ ცნობიან პროგრამებს. ახალგაზრდა თაობა წამოვიდა უკვე მშობლების არომლების უკვე შეეცვალათ დამოკიდებულება და ურჩევნიათ, რომ მიიღონ განათლება, რაღაცა ხელობას დაეუფლონ და ამითი დასაქმდნენ. 17-18 წლის ბავშვები რომ არიან, იქ ყავს რამდენიმე, რომელსაც სახელობო განათლებაც მიიღო და სკოლაშიც წარმატებულად სწავლობს და ეს მათთვის მოდელივითა რაღაც, რომ აი ის რო სწავლობს და აღწევს რაღაცას, აი დადის კონფერენციებზე, ხშირად ჩანს ეკრანზე, მათთვის მისაბაძია. ზოგადად საზოგადოებაში უნდა მოხდეს ცნობიერების ამაღლება უმცირესობების მიმართ. ეს არ ეხება მხოლოდ აი ამ ეთნიკურ უმცირესობებს. ზოგადად ჩვენ საზოგადოებას გვაქვს უარყოფითი დამოკიდებულება უმცირესობებისადმი და სანამ ჩვენ თვითონ არ გავიზრდებით საზოგადოება, ალბათ მანამ არ ეშველება არც უმცირესობებს და არც ამ თემს. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და როგორც მარიამმა თქვა, კიდევ ერთი ვიდეო გვაქვს კობლეთიდან მომზადებული. რომელიც დროზე ადრე გავამხილე. დროზე ადრე გავამხილე. არა უშავს. ამ ვიდეოში ჩვენ შევიტყოთ საინტერესო მუსიკალური ბენდის შესახებ, რომელიც კობლეთში არსებობს საკმაოდ დიდი ხანია უკვე და ძლივს დავით ახმედ ჩაწერაზე ეს ადამიანები. რატომ ძლივს დავით ახმედ, ეს პრინციპში ნაწილობრივ უკვე უთხარით. მაგრამ ძირითადი მიზეზი არ გვითქვამს. პირად საუბრებში არა კამერასთან, როგორც ისინი გვეუბნებიან, უნდობლობავთ განსაკუთრებით ჟურნალისტების მიმართ. იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ ჟურნალისტურ პროდუქტებში, ან სიუჟეტებში, ვიდეოებში რაღაც დამამცირებელ სიტუაციაში ჩანან ხოლმე და ეს უნდობლობა ალბათ მაგითაც იყო გამოწვეული, რომ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა მათი ალაპარაკება. ამიტომ დღევანდელ სიუჟეტზე იქნება ბევრი რამ დამოკიდებული, მერე უკვე გვეთანამშრომლებიან თუ არა, ხო? ჩვენ პროექტს, რომლის მიზანიც ბოშებში მცხოვრები ბოშების ინტეგრაციის ხელშეწყობა ვახორციელებთ თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად, ფონდღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით და ამ პროექტის პარალელში კიდევ რამდენიმე ვიდეოს შევთავაზებთ მაყურებელს. დღეს ბენდი მიქსი წარუდგინოთ ჩვენს მაყურებელს და ჩვენ დავემშვიდობოთ ხვალ 19 საათზე დავბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის. კონცერტი იყო, საახალწლო კონცერტი იყო, გამევედით. ამაზე უფრო ძველი ბარაბანი მქონდა, ვაუშე, ძველი რა წითელი ფერის იყო, ვაუშე. რაღაცნაირად იმავს ქენით, ზურას კი ქონდა რაღაცა გიტარები, ბიზაჩემს. გამევედით, მაშინ ოთხნი ვიყავით.
მოთხნევი იყავით ის 7 ვეში გავაკეთეთ ისეთი სიმღერა არ იყო მარტო ის მარტო მუსიკა იყო ჩვენი ვიყავით ბოშები ზურა იყო ქართველი უცხოც არ იყო მეზობელია აგერ ცხოვრობს უბანში ნუ მაშინ იყო მაზურა 16 წლის მე მგონი ხო 16 წლის იყო და რაღაცა ბიზაჩი მიასწავლა მაგას გიტარა და საქში ჩაოლებრივად ძალიან იჭერი ბაღანა იყო უსპად დაახლოებით ეთვეში თვენახვარში ისე უკრავდა რომ სასტაულად ისეთ რაღაცებს აკეთებდა აკორდებს ნუ ბიზაჩემს გაუკვირდა ყოველ დღე დავდიოდი წვიმა თოვლი იყო მერე აიბე უკალიც შეგვეერთო ჩვენ ეს ბიჭი იურა მე ვიყავთ ხუთი ხო და ეკიდან დირექტორმაც მეეწონა ჩვენ დაგრული წამოთო სკოლაში მოგცემთო ადმისო დარბაზო და დოუკარითო აქა რამდენი კონცერტები გავაკეთეთ პარკშიც გავაკეთეთ რამდენი კონცერტები თი მე მგონი 7-8 კონცერტი არ მახსოვს ზუსტად და მე ზურას ყლა რო დაამთავრა წევიდა საზღვარგარეთ რო ჩამოდის ეგრევე ვირეკავს წამო სკოლაში დოუკრად რაღაცა მოდის რაღაცას ეშმაკობ და რო შეუკრავ ჯას რო გავის შეიძლება თუ დარჩა აწავიდა ესევ და ერთად იქნებით ზურა ისეთი უყვარს მუსიკა და მე მგონი რაღაცნა იქნება. კაი ხანია დაგვიგრიათ ეხლა ერთი რა ვიცი რამენ თვე გაჩერებულები ვართ რაღაცა პრობლემები იყო. ეხლა ჩვენ გვინდათ ჯგუფს რო კონდეს მონდივი ხელფასები. ჯგუფს რო იქნება მონდივი ხელფასები. ყველა ივლის ბიჭები და ყველა დაუკრა ყოველდღიურად და რაღაცებს გავაკეთეთ. ცირი ასაკიდან ვუკრავდით მე და კოლია და ჩემი ძმა. ჩემი ძმა გვასწავლიდა. თავიდან გიტარა, მერე იამაჰაზე ვუკრავდი. ბავშვობიდან მომწონდა მუსიკა. მერე ვიკრიბებოდით და ქორწილებში ვუკრავდით მეგობრები. შვიდან ცხოვრობდით და გიტარით შოულობდი პურის ფულს. რა გჭირდებათ რომ თქვენი ბენდი განვითარდეს? ისი გრუპა ასადილო ჯგუფი უნდა იკრიბებოდეს და ჩვენ დავუკრავთ. არ უნდა გვიწევდეს ერთმანეთის ძებნა იქეთ აქეთ. ადრე უკეთ ვახერხებდით ამას. რა გიშლით ხელშეკრებაში? რა ვიცი, მიმოფანტულები ვართ. ყველას თავისი პრობლემა აქვს. სადმე სხვაგან მუშაობთ თუ მუსიკაა შემოსავლის ძირითადი წყარო? მუშაობდი ადრე, მშენებლობებზე. გზას ვაგებდით, მაგრამ ახლა არ მუშაობ. ახლა მინდა ამ საქმესთან დაბრუნება, რომ ეს გახდეს შემოსავლის ძირითადი წყარო ისევ, რომ შევიკრიბოთ ბენდი და სტაბილური შემოსავალი გაგუჩნდეს. ეთნიკური კუთვნილების გამო პრობლემა შეგქმნიათ? კი, შემქმნია. ხშირად გვექმნება ხოლმე პრობლემა.